ჩვენ არ გვინდა ოლიგარქის მონები ვიყოთ. Არავის არ მოარცეთ ოლიგარქს ასეთ ქვეყანაში არ მოუტანია სიკეთე და არაუშენებია ქვეყანა. Და გვინდა რომ ევროპაში ეს ღირსეულა თავაწეულად შევიდეთ ჩვენ და ჩვენი შვილების მომავალში. Და ერთიანი ძალა და ერთიანი ხმა არის ევროპისკენ და ჩვენ ორიენტირებული ვართ რომ ჩვენი თავარი აზრი დავაფიქსიროთ და ოდით განვე როგორც დღეს ყველა ფიქრობს და რაც საუკუნეები არის ნათქვამი და ამბობს ქართველიერი უნდა დაფიქსირდეს